Moge sermebit, çemo megobrebo, dilamşuidobisa. Dilamşuidobisa qoyas, rogor khart. Es ari chem gogos gamogzavnili buluska, romelits mak chotati vitsuklavebs. Magram isi arari ekhla, ro chavitsi maits ra lamazi ari, davit chemi azrit. Ninos gamogzavnil kvedabonos bolos movaqdini, ai is kvedabolo. Es qoitit. Da amas memgoni ro ukhteba ra, davitsi dvoika savit gamovita. Lamazia ki, zan lamazia mara. Gazapurze, çotaç ro kide daviklo randomime kilo, ho. Es qravebze uqe esi agar mekneba, naxe çota gadaçimuli vitamak, mara. Zan patarats ar ari khlo, isi ro vos chaitsa egri ar, mara modna vitsro ari, klause. Çay moviduget, çay, imitoro amdeni qava, agar mida es qava, uqe ra, agar mida. Dilitats ro vdgebi. Rahatsızlayat. Adres segrevi kavu kama. Kolektif segrevi kavu. Ruar şemit sola. Ar şemit sola. Rahatsızlayat. Xan merer ziyan stavli udit xome. Xan çoğu ule biri unale kosmere ise unale kiyas da. Rahatsız zamtari ya da. Ne zamtar çay çoğdu be. Rahatsız tut. Moviduget çay. Es oyli çamak ise. Çemur çenili. Da. Şevat anot oyli. Ho ese tsamak kides Avstriyda ro tatam gamomizdavna mogisarmebi tsvirpas randomi khania davitsi agar shemomkhmebi shemomekhmiana mogisarmebi chemo saqvarelo rogoraxa usaqvarelesi shvilebi qvarts da momikitkhe oriveni gogo da pichqavs tamchi bavshobma ar shechamis shignit aqs ratsnairi struktura ari es chashakrebuli ara mgonia მე მგონი ეგეთი ის არის რა რააც ისინი აქ აი და ვიცი ხორხოშინა ხორხოშინა ეგეთია თვითონ ვისაუზმოთ ერთად, ვისაუზმოთ ერთად. ტოსტერი რო გქონდეს გია. გელით პოს გაგხუხავთ ხოლმე და უფრო ხო გემრიელი იქნება. ხო, რა ვიცი, ხო ქონდა ხოლმე, მაგრამ ვერ გამოიყენეთ ისე. აა ის მოდელი. ეს არის კარგი. და ტოსტერიც. მინდა ხოლმე დიდი. ალბათ მინდა როეფარება. Sendviçები რო გააკეთო. ანუ მაგ სტეიქსაც შეწავ. თუ ვიყიდი, კარგი მინდა, ხო? დავასვარიელი იმ დროს არის, მაგრამ ცოტა ძვირებელი ის და. როდი შენ? სამასები. ტექნიკა საერთოდ ძალიან გაჩნდა. ელექტრო მოწყობილობები მოიტყვიან გაურკვევლობაში. ხო, მაგრამ ესეთი კარია ეგ. ჩეულებს ტექსტსაც შეწავთ გია მან ჩეულებთ შეიძლება ძალიან კარგია мама папур на кверчхалс наинтересуები ჩვენა ფიქრი გვაქვს მე გიეს გაგიზიაროთ. ესეთი იდეა გვაქვს. გვინდა ვიყიდოთ მაყარი. გავაკეთებ. გავაკეთებ. ეზოში დავდგავთ. ჩაპი არის ვენებს. მოდუნებს. ჩვენთან უნდა თორის გარიგასა ხო არ უნდა გია? ღია, შეღებული კარ. იმიტომ რომ ხაჭაფუჭი გავიგეკარებს. ღია. მაყალი მიესყავს ან კარგი ძმაკაცი რა, ეს კარებიც რკინისა გია ძმაკაცმა გააკეთა. ანუ ძალიან კაი ხელი აქვს, ისედაც კაი ბიჭი არის რა. ჯარი ძმაკაცია და ძალიან მაგრამ უყვარვართ. მარტო თქვი თუ რა გინდათო და ისიც მინდა მე გავაკეთებინო.
ფეხსაცმლის თარო აქ გარეთ და ძალიან მას ფიგურებს აკეთებს და ვეშორკა. საკეთი. ხო და მოვიფიქრეთ რომ მაყარიც გავაკეთებინოთ. ანუ და კვირაში ერთხელ მე ვაკვირდები ჩემი ვიდეოებიდან რომ ვდებ ხოლმე ესეთ ვიდეოებს რომ ერთად მოვამზადოთ და ვივახშმოთ აქვს კარგი ნახვა. როგორც აჩანს, გაინტერესებთ ესეთი ვიდეოები და მინდა რომ ეს ანუ როგორ აქვს გავაუმჯობესო რა ქვია მაგას რუბრიკა ქვია არა ქვია რუბრიკა არა ხო შემოჩი უკვე რუბრიკა იყო მაშინ ცალკე ვუ გავაუმჯობესოთ ხო არა არხის გაყოფას და რაღაცა ჯერჯერობით მიარ ვაპირებ არ ვიცი ნახოთ მერე რა იქნება როგორ იქნება შეიძლება ცალკეც გავაკეთოთ მაგისი კონკრეტულად მაგისი ისა რა რო ყველა შეხედე დაიწოს ეს ვიდეოები მაგრამ ჯერჯერობით ფიქრობ რომ შემარხზე კვირაში ერთხელ რა ვიცი ეს იქნება მწვადი, ეს იქნება ქათამი, ეს იქნება მწერი, თუ რაც არ უნდა იყოს, რა ვიცი, მე თან და მოვფიქრებ ხოლმე ხოლმე და შენ ერთად. შევწვავთ ხოლმე გარეთ. და ერთად გავაკეთოთ ხოლმე მე და თქვენ ეს ყველაფერი და ჩვენ. ახლა გია უფრო იქნება მათ თავარ როლში, იმიტომ რომ ცოტა ისეთი საქმეა, ეს ნაკვერ ჩხალი. ხო და ასე გამეთიშა ტელეფონი ძვიფასებო და მაგას გიყვებოდით, რომ აი ესეთი იდეა გვაქვს მე და გიეს. მე მგონი, რომ ძალიან კარგი იდეა არის. მერე და მერე რა თქმა უნდა, ეხლა თანდათან ყველაფერს არ მოგიყვებით, იმიტომ რომ ზოგი რაღაცა ისა. საიდუმლოდ შემოვინახოთ, ხო გია? ინტრიგა პატარა. ერთი თვე გადარჩა რა, იანვარი. თებერვალი ხო იცი დადგა? დადგება. ხეში წყალი ჩადგა. უკვე სურვილი გიჩნდება, უკვე გაზაფხულის ის. ჰიტმეტიო, რა მაო? საჭიროა დადგა. შარშან ხო გაზარდა მარტყები ჩვენ იმაში. ხო. სოჩიკისაც აყენია, ძვირი სოჩიკები. აჰა. ბუდვი მოქსოვა ლამაზი და გაგვიზარდა ჩიტმაჩი ურამა. ბარტყები. წესაც მოვლენაგოთ. აი დიახ ახლა გამახსენე იცი. ხო არიან აი ადამიანები, რა საერთოდ ღმერთი არასწამთ. აჰა. რამდენი ძმა? ათეისტები. ათეისტებს რო ეძახიან, რა, ღვთისარსებობა რო საერთოდ არასწამთ მაგათ და. ახლა აი ჩიტზე გამახსენდა, ვიდომ ერთი პატარა ჩიტი. როგორი საოცრად არის ყველაფერი შექმნილი. ამაზე არ წავფიქრობდი ამ თემაზე უკვე მაჩი ორმაორი თქვი გამახსენდა. სასწაულად არის შექმნილი და როგორ შეიძლება ეს ყველაფერი არაგჯეროდეს რომ ღმერთმა შექმნა. როგორ შეიძლება გჯეროდეს იმისა რომ რაღაცა აფეთქდა და იმით შეიქმნა. ეს ხო წარმოუდგენელი რაღაცა არის რა, რომ თურმე რაღაცა შეიძლება აფეთქდეს, მაშინ ახაც უნდა აფეთქდებოდეს, იქმნებოდეს. ხო ეგრეა. თუ როდის ხაც რაღაცა აფეთქდა, მაშინ ახაც უნდა იქმნებოდეს, სულიერი არსებები ფეთქდებოდეს. ან კიდე ცხოველებიდან ადამიანებამდე თუ ცხოველიდან მოდის, ახაც უნდა ცხოველები ვითარდებოდნენ და ადამიანებამდე ადამიანის გონებამდე მიდიოდნენ, ადამიანის ფიზიოლოგიამდე მიდიოდნენ და ისა. ხო, ეს ხო. აფეთქების თეორიაზე ერთმა მეცნიერმა ჟანმა, რომელსაც ღმერთი სწამდა, ხო, ასეთი სიტყვები თქვა, რომ მოდიო ერთ დიდ ბიბლიოთეკაშიო ბომბი ავაფეთქოთო და მაინტერესებს ალფავიტის მიხედვით თუ დავაგდებო ყველაფერიო წიგნები თავზე. წესრიგში თუ მოიყვანს ეს აფეთქებო ამ ბიბლიოთეკას, ხო? ხო. თუ კი ერთ ბიბლიოთეკას ვერ დაალაგებს აფეთქება თავის ალფავიტის მიხედვით იმდენი მიმი შემოუშვით ხო მათი შემოვარდება ეგ იგივე ხო გარეთ დარჩა გავიზარდე სიცოცხლე რო არსებობს ხო წყალი რო არსებობს ჟანბადი რო არსებობს იმდენი სიზუსტეა საჭირო
რო ეს თანმიმდევრობა სწორად იყოს, სხვანაირად შეუძლებელია რომ იასიბოს ამ სხვადასხვა რაღაც ფაქტორებმა. შეუძლებელია, კი, ნამდვილად. თუ აფეთქებით ესეთი მოწესრიგებული მარტო 200 ამინომჟავა დნმ-ში და ცილები და ისეთი სიზუსტით უნდა იყოს, რომ არსებობდეს ეს მატერია. ამას ვერანაირი აფეთქება ვერასოდეს ვერ დააგებს. და ერთმა მწარმოებელმა, ჟანა. ხო. აფეთქების თეორიაზე. იმის წარმოების ის იყო ბიზნესმენი. ელექტრო ხორცსაკები მანქანების. ერთ-ერთი ის იყო რა, ანუ ელექტრო მოწყობილობებს უშვებდა ის ქარხანა. და მანასთი რაღაცა თქვა, რომ ჩემი ელექტრო ხორცსაკებიო 16 დეტალისგან შედგება. და დარწმუნებული ვარო, ცალცალკე დეტალები რო ავიღო და ჩავყარო ერთ კანქვაში ან ესეთ რაღაც ჭურჭელში და საუკუნეებიო ვანჯღრიო და ვაჩანჩხარო, ის დეტალები თავის ადგილზე ვერასოდეს ვერ დადგებია. რომ აიწყოს სრული ხორცსაკები მაგრამ მე არ ვაწყეო. და თუკი 16 დეტალი თავისით ვერასოდეს ვერ აიწყობო, ინტელექტის გარეშე ამხელა სამყარო, ამხელა სიცოცხლის ფორმები, დედამიწა, ოკეანეები, ფრინველები, სფერები, ეს ყველაფერი თავისით როგორ უნდა ყოფილიყო გონიერი ინტელექტის ჩარევის გარეშე. ნამდვილად შეუძლებელია. მიკროსამყაროშიც უსაზღვრო ის ადგილია გამოუყენებელი და ჩაუწდომელი და მაკროსამყაროშიც საერთოდ ის არის რა. არ ვიცი, რავი, აი ვერ ჩასწვდები, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ღმერთია თან. ღმერთს ვერ ჩავწვდები ჩვენ. ბოლომდე. იმიტომ არ იმ დღესაც მათეს რო უხსნიდი. და ვერ ჩვენ თავში, გია ბოდიში, ვერ ჩვენ თავში. ვერ ჩავწვდებით ბოლომდე ჩვენ თავებსაც. ხო, რო წარმოვიდგინოთ, რომ აი გზაზე მივდივართ მანქანით და დავინახეთ ულამაზესი სახლი. ხო? შევედით და მოწესრიგებულია ყველაფერი. წარმოიდგინე, რომ გვერდზე სხვები ჩათვალიერებენ, დაგხვდა იქ ხალხი, აი ძალიან ლამაზად აშენებული სახლი, მოწესრიგებული. და ბუნებრივი კითხვა გებადება, რომ ვინ ააშენა, ვინ დაამშვენა ეს ყველაფერი? სახლი უბრალოდ. სახლი თავის ყველანაირი მოწყობილობით. განათებით, შინაგანად რანაირი გრძნობა გექნება? ლოგიკურია, რომ ეს არავინ არ გააკეთა? არა, რა თქმა უნდა, არ არსებობს. და ასე წერია სახარებაში, რომ ყოველივე ხავს აღშენებულია. ყველაფერსო და ყოველივე აღშენებული ღმერთია. თუ კი სახლი ან მანქანა, გინდაც ჭიქა, თავისით ვერ შეიქმნება. თელი სამყარო თავისით რანაირ შეიქმნება, თუ ეს მარტივიც კი ადასტურებს, რომ ვერ შეიქმნება. და უხილავის სინამდვილესო ადასტურებსო ღვთის შემოქმედებაო, ანუ ნამოქმედარი. აი მაგალითად ამ ჭიქის შექმნელი ჩვენ არ გვინახია ჟანათვალით, ხო? არასოდეს არ გვინახია და შეიძლება არც არასოდეს არ ავნახოთ. მაგრამ ეს ჭიქა ადასტურებს, რომ ამას ყავდა თავისი არ გაჩდებოდა. თუ მაგიდა, თუნდაც მაგიდა, თუნდაც კამი ნებისმიერი ხა იტყვი, რომ შეიქმნა თავისით გაჩდა? აი შეუძლებელია. არ არსებობს. დარვინის თეორიაც ხო ჩაფლავდა ეს ჯაჭვი. ძალიან დიდი ისინი განოტოვებული აი ინფორმაციის ნაკლებობაა და დარვინისტებიც უკვე ნელ-ნელა აღიარებენ, რომ სუნთლად ეგრე არა ყოფილა დარვინს როგორც წარმოუდგენია. უფრო რთულად არის ყველაფერი აწყობილი. კი. რა თქმა უნდა, ეს ჩემთვის არის წარმოუდგენელი, ყოველთვის წარმოუდგენელი იყო, უბრალოდ ახლა რაღაცნაირად ლაპარაკმა მოიტანა ჩიტებზე. ჩიტი ძალიან პაწაწინა არსება და აქ იყვნენ ხო ჩვენთან, იყვნენ გია ბუდი კონტაქტ და აქ გასაა ბატები. ხო და ისეთი საინტერესო საცგერია ხოლმე, როგორ მოქონდა საჭმელი, როგორ აჭმევდა, როგორ დააფთიანა. ერთი პატარა ბეღურა რა, ჩიტი. წითელი გული ქონდა, ბეღურა იყო. ხო, წითელი გული ქონდა, ძალიან ლამაზი. ლამაზები. ხო, მერცხალი არ იყო, ჩიტი იყო, მაგრამ წითელგულიანი რაღაცა ძალიან საყვარელი იყო.
და როგორ შეიძლება რომ ეს ყველაფერი თავისით გაჩნდა? ჩიტზე რო არაფერი ვთქვა, ყვავილი, ელემენტარული პატარა ყვავილი, რომელიც არის ულამაზესი და რო დააკვირდე, ერთფერი არ არის საერთოდ, სხვადასხვანაირი რაღაცა ფერებია, ხო, გია და მე ერთი ფერი იქნება, აქედან შეხედავს სხვა ფერია, თუნდაც ვარდიჩიდან შეხედავს სხვა ფერია და რაღაცა ხო თამაშობ ფერებში. ეს ხო სასწაულია. ეს არის სასწაული და შეუძლებელია ეს ყველაფერი უცბად შეიქმნა თავისით და რა ვიცი, რაღაცნაირად მიკვირს ხოლმე იმ ადამიანებს, მათ ერთი წუთი დაგვაცადე. იმ ადამიანებს ამიკვირს, ვისაც არასწამთ ღმერთი. ძალიან მიკვირს რა. აი ისეთები, რომლებიც ამბობენ, შეიძლება რომ ეხლა იმაზე არ არის, რომ დაუშვათ თავარია ღმერთი წამდეს ადამიანს, ხო, ეხლა აქ რელიგიებზე საერთოდ არ არის ლაპარაკი, მაგრამ ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ ღმერთი არ არსებობს, ეს ჩემთვის არის საკუთარია ხომ ესეთიც. ან რაღაცნაირად შეიძლება არგუმენტებიც კი მოყავთ რაღაცები, ხო? არგუმენტი არ არის. პავლემოციკული არ მაქვს, მაქვს ტონი რომაელების პირველ თავში წერია, რომ ღვთის დიდებასო ხო ადასტურებსო სამყარო, ასე რომ მათ არ აქვს თუ გამართლება, ანუ ადამიანებზე ვაპარავთ. ანუ ეს ყველაფერი, რასაც ხედავ, ხილული რაც არის, ადასტურებს, იმუხილავს, ვინც ეს ყველაფერი შექმნა, მიხდი? ასე რომ ძალიან ძალიან კარგი მაგალითი მოიყვანე ჭიქაზე და იმაზე, რომ გამართლება არ აქვს და ზეგან შეერად სიტუაციები იცი, ათეისტები ხო? ათეისტები. ათეისტებს ხო არ სწამთ ღმერთი? მაგრამ მე ჩემთვისაც აღმოჩენა იყო, ათეიზმის რელიგია. ხო. მაგრამ იწერება ხმა შეიძლება და ძაა ხო. რამდენჯერ გაგაფრთხილე მათე? ათეიზმი. მე ხატა. თუმად ცოტა. ათეიზმი არის რელიგიის ერთ-ერთი მიმდინარეობა. ხო. და რატო იცი? გჯეროდეს რომ არ არსებობს ღმერთი, ესეც რწმენაა. მიხდი? ანუ ზუსტად კი არ იციან რომ არ არსებობს, ასე ჯეროდ. ისე ჯეროდ. და რაღაცა რო გჯერავს, რაც არ იცი ზუსტად, ეს არის რწმენა. ხო. თორე ხილულს უკვე წმენა აღარ სჭირდება. რაღაცა რო არიცი, მაგრამ რაღაც არგუმენტები გაქვს და მისაფუძველზე გჯერავს, ანუ გწამს. ამას ქვია წმენა და ათეისტი ისეთივე მორწმუნეა, მხოლოდ ღვთის არაღიარების კუთხით. როგორც ნებისმიერი რელიგიის მორწმუნე. ჩვენთვის ღმერთი არსებობს, ღიასთვის ღმერთი არსებობს, რა ვიცი, ჩვენთვის ჩვენთვის წარმოუდგენელია ღვთის გარეშე საერთოდ ცხოვრება, რო ავდგები მადლობა ღმერთო. ესეთი ანეკდოტი იყო ხოლმე კომუნისტების დროს, ხო, მასში რელიგია გზანული იყო, რომ მასწავლებელიო ბავშვებს ეუბნება, ბავშვებო ღმერთი არ არსებობსო. ხო. მოდი ახლა ყველანი ავდგეთო და ენა გამოუყოთო. ანუ ამით უნდა დაეთქვა, რომ შიში არ აქვს, რომ ბავშვებს არ არსებობს. ენა გამოუყოთ ყველამ. ყველა ადგა ენა გამოუყვეს ესეც ის მიმართულებით, თვითონ ღმერთს და ერთი ზის. ეუბნება შენ რატო არ ადექი, რატო არ უყოფე ამასო და ჯერ ერთი ღმერთი თუ არ არსებობს, ვის გამოუყო ენაო? და თუ არსებობს, რაზე გავიფუჭო ურთიერთობა მასთან? ახლა ეს ანეკდოტის სახით იყო ხოლმე, რა ლოგიკურია, ხო? აზროვნება გამოიჩნდა. კი. თუ არ აღჯერავს, მაინც რაღაც ალბათობა ხო არის, რომ ვაიდა არსებობს. შეურაცხყოფა რაზე უნდა მიეყენო, ანუ არასწორი რაზე უნდა თქვა, მასხარად რაზე უნდა იყდო ეს თემა. შეწყო არ ახარ ზუსტად დაცმობილი. არსებობს თუ არ არსებობს, იმიტომ რომ ორივე წმენის საფუძველია და ნიადაგი არის ჩამოყალიბებული ეს აზრი. მაგრამ სამყარო ადასტურებს სიცოცხლე, სიცოცხლის ფორმები, ეს ჰარმონია, სილამაზე, ყველაფერი ადასტურებს, რომ გონიერი ინტელექტის მეშვეობით არის ეს ყველაფერი ჩაფიქრებული. და თავისთავად შეუძლებელია თუ რაღაც არსებობს. ხო, მაგრამ მოი ასე ჩემო ძვირფასი ხამინდა რომ დავამთავრო. ვიდეო ჩამოვაგდე, მოკლედ საინტერესო თემაა ეს. საინტერესო თემაა, ხო, და ის არის. უბრალოდ ძალიან არ მიდა გამიგრძელდეს ახალი კაც მოვა და
მინდა რომ წავიყვანო და ეხსაც მელი უყიდო, იმიტომ რომ დადის კეტებით და არ ვიცი რა არ შეცივდეს მე კიდე. ველოდებით ნიკას რომ მოვიდეს. ამე მინდა უყიდო ბოტასნი, არ ვიცი, ცოტა თბილები ისეთი რომ და სკოლაში უწევს ბავშვს იარული და ხო ის არის ველოდებით რომ მოვიდეს. ასეთი იყო ჩვენი დილა, ვისაუბრეთ ერთად და გემშვიდობებით დროებით. კარგად, კარგად ხარ.